სამეტ-თერთმეტე მუხლი იმდენად არ მოგწონთ ეტყობა კონსტიტუციაში. მე ჩაწერე და რა არ მოგწონს კაცო. არა. ჩაწერეთ, მაგრამ როგორც ჩანს იძულებული იყავ. ყურებთ. აწამეს და ესე ხალხი ჩავწერე. მართვაში მონაწილეობს? მართვაში მონაწილეობს? ზოგადად ახლა ეს. ეხლა პირველი კურსიდან ჩავედით მეშვიდე კლასში, აკაკი შანიძის გრამატიკის სახელმძღვანელოა. სხვათა შორის ძალიან კარგი სახელმძღვანელოა. ძალიან, მაგრამ გესწავლათ მე. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორმა თქვა, რომ პრეზიდენტი ახორციელებს სახელმწიფო ორგანოების სტრუქტურების კოორდინაციას. საზოგადოება მინდა იცოდეს, რომ არ ახორციელებს. რას გასწავლიდა შეუბედურო გიმნაზიაში? პირველ კურსზე რომ უფრო მარტივი გასვი უნდა მიიტანო, ვიდრე მეოთხე კურსზე. ახლა ამას ეს ხო ლოგიკის ამბავია. არტისტიკურად არ გესმით თუ შინაარსობრივად არ გესმით, არ ვიცი, მაგრამ ეს თქვენი პრობლემაა. ყური. მანდ იქნება მოსდივნე ყური. საკონსტიტუციო კომისიის დივანი იყავი და ერთ სამუშაო შეხვედრას არ დასწრები ხარ, სირცხულია მართლა. რა უნდა ვქნა? თავზე ვიძალა არა, თავს ვერ ვიმკლავდა. თქვენ როგორ უყურებთ ამ კოორდინაციას? ძალიან ფორმალურად. როგორც კონსტიტუცია ესე უყურებ. ანუ თქვენ უყურებთ კოორდინაციას თუ მე კი არ უყურებ კაცო, კონსტიტუცია უყურებს. ადეშვილის სასამართლო არ არის. კარგი. არც გვარამია სასამართლო. ქალბატონი- ადგილეც იყავი წლების მანძილზე. მე ვამაყობ მაგითი რომ ო, რო ამაყობთ, ეგაა თქვენი პრობლემა. სასამართლო რატო იცინის? ვერ ხვდები ამას. ჩემი იუმორი უნდა ერთი წამით.